საშუალოების შიში, კრიტიკის შიში, შეცდომის შიში. რაც შეეხება საშუალობას, აქ ჩვეულებრივობა აღიქმება როგორც მარცხი, რადგან თუ საკუთარი თავი იზომება მუდმივად სხვებთან შედარებით, მაშინ ჩვეულებრივი არ უნდა იყო, არაჩვეულებრივი უნდა იყო. რაც შეეხება კრიტიკის შიშს, აქ ერთი ძველი ამბავი უნდა მოვყვე, როგორ დაუწერა ერთ მესამე ან მეოთხე კლასელ ფრიადოსან მოსწავლეს, მასწავლებელმა კარგი კუდაპრეხილი ორიანი, ბავშვმა დაიწყო ისტერიკული ტირილი, ვეღარ ამშვიდებს ვეღარს მასწავლებელი, ვერავინ და გვერდით მჯდომი ოროსანი თანაკლასელი ძალიან გულწრფელად გაკვირვებული ცდილობდა ასევე მის დაწყნარებას, რომ ბიჭო რა მოგივიდა? რა ხდება? ასეთი ცუდი რა მოხდა? ეს ორიანი რას გიშავებს კი, მაგრამ ხომ არ გკბენს? აქ ესე კარგად ჩანს ამ ორი ბავშვის ხასიათი და რაც თავარია ამ ორი ბავშვის აღქმა სამყაროსი. აი სწორედ ეს არის ხოლმე, ასე მგონია, მიზეზი ხშირად იმის, რომ ცხოვრებაში გაცილებით უფრო დიდ წარმატებას აღწევენ არც თუ იშვიათად სწორედ ის დაბალი აკადემიური მოსწრების მქონე მოსწავლეები და არა ის მარადი ფრიადოსნები, იმიტომ რომ არ ეშინიათ წარუმატებლობის, მათთვის შეცდომა და კრიტიკა არ აღიქმება როგორც ტრაგედია და როგორც საფრთხე, ხოლო პერფექციონიზმი და პერფექციონისტი ამას აღიქვამს ქვეყნის დასასრულად. იგი მუდმივად ემზადება დიდი წარმატებისთვის, ელოდება იდეალურ მომენტს, რომელიც როგორც წესი ან არ დგება საერთოდ, ან საოცრად ძნელი მოსახელთებელია. თუ საქმე შეასრულებს 90%-ით, ის განცდა კი არ აქვს, რომ რამდენი საქმე გააკეთა. იმაზე დარდობს, რომ საქმე ვერ შეასრულა.